რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ჩვენი კაჯალაღონია, დაბადების დღეა. იმ ლექს ნოტები მოყვებოდა? კი, ნოტებიც ეწერა როგორ. და ახლოს არის ის ნოტები იმასთან, რაც ეხლა შენ ქე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გიბრუნდებით ორთაბრძოლის მესამე ეპიზოდით და ჩვენი სტუმრები იქნებიან ულამაზესი თიკა და ულამაზესი მაგდა. მე მეგონა იყო და ულამაზესი თიკა და მაგდა. მას დაუპირისპირდებიან კუკუშა, უბრალო კუკუშა და თორნიკე. შეგვიძლია ეგ ტორტი წაგებულმა ჭამოს. აგებულმა. მაშინ აუცილებლად დავმარცხდებით. ეხლა 500 ლარიც მოგიგოთ, ეგ ტორტიც მოგიგოთ, ისე თემაა და მოდი თქვენ ჭამეთ ეგ ტორტი, ხო 500 ლარს წაგიგოთ. აი, ნახოთ. თუ მზად ხართ, შეგვიძლია გადავიდეთ. მე მზად ვარ. მზად ვარ. მე მზად ვარ. თიკა და მაგდა სამრაუნდიან ორთაბრძოლაში დაუპირისპირდებიან თოკოს და კუკუშას. პირველ რაუნდში მოთამაშეებს მოუწევთ ასოციაციებით გამოიცნონ ცნობილი ადამიანი. მეორე რაუნდში ისინი ბრმა დაუხსნიან თანაგუნდელს თუ რა ნივთი უჭირავთ ხელში, ხოლო მესამე რაუნდს აუცილებლად უნდა უყუროთ. დავიწყოთ. ხო, პრინციპს ხომ მიხვდით? 3 2 1. აუ, ვიცი. კაკო. ბეჭო რა ძლიერი ვარ. საღოლ ბეიბ. 1-0. 3 2 მოიმზადეთ გოგო. აქ ხო იყოს. 1. გოგო დაგასწორ. თი მაჯავარი. არა რა თი. ეს იყო ბზი. სწორია, 1-1 მეგობრებო. იეს! ბრავო. კაი, მიდი გადადი. მე ამ თამაში ვარ ვარ ძლიერი. რატო ძმა მაფიის ღამე ფულ რუმი? ვაიმე რა სტუპედი ვარ თო არა და მე ქარაქტერი ვიყავი რამოდენიმე წამი. მამისი ჩუმი გაფანტე? არა. რა წურწუმია? ეგ მეც მივხვდი თო 15 წამი არ გავუგდე დავიჯერო. მამისი ჩუმი გაფანტე ღამე გოგო. სიჩუმე გაფანტე, კი ბატონო, ძალიან მარტივად. აშკარად გაფანტულია უკვე და აგდებს, მა უკვე ეს უკვე შედეგზეა გადასული და არა გაფანტული. რა თქვა, 2-1 გოგოები იგებენ. 3 2 1. ვაუ. მოძალადე ეს მინ რთული. ჩვენ გვარი წერია და ეს რა არის თო. მოძალადე ვერ დავასახელებთ ეს სისხლის სამართლის დანაშაული. ძალადობა, რაღაც ტესტები და ეს ჩაუღრმავდით მეგობრებო. ვინცემს, ცოლს ვინცემს შეჩევა ცნობილი ადამიანი. ჯონი დეპი ცემს ცოლს. ნუ ყოველ შემთხვევაში აბრალებდნენ რო ცოლს. ქართველია? ეს ტი რა შუაში. ყველა ქართველია საერთოდ. და რა მანქანაზე ზის ვაფშე? არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ყველა თავის მერე. აი თქვენს გეუბნებით, კაი არც მანქანა, ცოლის აქ ცემას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, უბრალოდ რაღაც სიტყვა გამოიხატება მაგით და არც რა მანქანა იმას არ აქვს მნიშვნელობა. სარიშვილი. აუ, მე უნდა მე. ეს საშუალება ბოჭი. უხეში ტესტ ტესტ დრაივი. დრაივი. ვა შენ გენაცვალე. ბიჭო, იმე მეინ ქარაქტერი ვარ ძმაო, ჩამო. 2-2. ყოჭახ ბეიბ. მაკოცე. 1 2 3. მახარა. ვაიმე როგორ ვერ მიხვდით ეს? საეჭვო კაცი. ბიჭო, დავაჭერთ, ახლა არ გამოცემ. აა ხო. აი ეს დავადეთ იქი და ეგ მინუსი ეს აქვს გულაგობო. ფათაშა. რატო ძმა? 3-2. რა? ნახე. დააწი და. აა შენ ამ სხვაგან აწევი. ესე ვერ იზო. აქედან რა. 3 2 1. კინის კარების ხელოსანი თო. კარები, ღმერთი, მწვანე. რა ღმერთი. ღმერთი არის მწვანე. ბეიბი. კარები გავაღე, შევედი, ვილოცე. ეკლესიაზე კონტენტი ვის მე აქვს? დასაჯდომად. ვის აქვს ეკლესიაზე კონტენტი? რა. ის ნოე თუ ვიღაცა ბიჭო. მამარდაშვილი. ეკლესიაზე ბავშვია თუ კომპიუტერი, არ ვიცი, სწორია. სადაა კონტენტი მამარდა? კარი, ხელი და მამარდას მაიკის ფერი. ხო? ო! ე ვერ ახარ კარგად. არა, მაგას მამარდას მაიკის ფერი იცი რამდენიმე ყველაფერი კაცსა. ძალიან მარტივი ხო არ იქნებოდა. ვაიმე. კასილასი რატო არა? გლორია რატო არა? ხო. კუპატაძე რატო არა? სიო, კაი ძმა. ეს ხო, ეს თორნიკე, აი, თუ არ არ გინდა გავყვეთ. თამაში დატოვო. აი არა ვყვეთ. არა. უბრალოდ სამი ნო, ცამ ეს შეგვე. სხვას 3 2 ლაგერში არ მოხვდე, ლაგერში არ მოხვდე, ლაგერში არ ო, ეს მოხვდე, ძალიან ლაგერში არ მოხვდე. ოჯახი, დანელიების აუ, ქართველია? აუ, რატო დავაჭერ? ეშტეინის ფაილი უნდა მეთქვა. აი ჩვენ არ ვერევით მაგ ამბავში. აი, მომწონს იყოს ეგ პასუხი, სწორია. რა არის სწორი ძმა? განიხილეთ, აბა ერთად განიხილეთ. ოჯახი ვის ყავს კაცო? მე მყავს აი, ოჯახი. გამადიდებელი ოჯახი რა ყავს რო აი, რა ვიცი, მშვენიერი ოჯახი. ბიჭო! აუ, დაჭი, მე სახელი არ მახსოვს შეჩე. შენ გენაცვალე, აბა რომ ვქნათ. ის ბიჭო ეხა დაკარგულ ოჯახის წევრებს რო ეძები. არ ვიცი ძმაო, მე არა უნდა რა ქვია მიკარგავს. მაგას შეჩემო? სახელს დაგვარსვალოდები. ნუ ამის პასუხი თუ არ იცით, რა იყო ბეიბი პასუხი? რამე დააფიქსირეთ, აბა. მაია ასათიანი, მაია ასათიანი. მეც ვიფიქრე მაია ასათიანი. არა, თამუნა მუსერიძე ქვია. აუ, თამუნა ეძებს ბავშვებს. მე არ ვიცი. რას ლაპარაკობ ხე მიგოა. აშკარაცელ საჭმელებზე უნდა გამიკეთო. ნამდვილად დიდი უპირატესობა გვექნება. ანგარიში. ანგარიში. ვაფშე და გეგმაში არ იყო მაგის ჭამა, მაგრამ რატო რა ჩემი ის არის. არა, გვესმის. ხვალ ჩვენი მეგობრის დამამსხია და იქ უნდა წაგვეღო, მაგრამ რა უშავს შოკოლადებს დავამატებთ. და შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ფოტოზე. აბა. მიდი მოდი 25. ეს უზრდელი კაცი რო არის. მაღალი 25 სანტიმეტრიანი. ვიღებ მაგას. რატო ვიგებ მაგას 25 სანტიმეტრი იცი რამდენს აქვს? რატო ვიგებ მაგას? რა ქვია? რა. გივი. გვარი? არ მე არ. სახელი საკმარისია. ძმაო, რა პოტე იცი რამდენს აქვს ეგრე? სიხარულიძე. ემასე. აი, დავიყვეხნი მაგით, მაგრამ ბევრს აქვს. 4 წამი. ძალიან მაგრად მიდიან გოგოები, აი ძალიან მაგრად მიდიან გოგოები. თან ამ ქალებთან ვიცი, არავისთან ეს, ურთიერთობა არ ქალები ქონია, რატო ძმაო. იყვნენ? არ მერე სხვა ქალებს შავს, ანუ იმას 1 სანტიმეტრი. ვინმეს არ ეწყინოს ეს შემო რა არის ეს მართლა რომ გამოგინე აქ. შეგვიძლია შემდეგი, გადავიდეთ ჰა. გოგოები მიდიან. ძალიან კაი ტორტია. ე, მე დავაჭირე. აი ხო. სოსო. ვინ სოსო? 4-4. სოსო ერაუნდზე ვორ. ბატონო, 4-4. საღო რა გვარი თავი. არის სოგო? სოსო. სოსო მენაბდე. არა. ნებიერი. 3 ეგრე 2 1. ჩვენ დავაჭირეთ. აი. ჩვენ დავაჭირეთ, ძმა. ვინ? ჩანგალს არტილერიისკენ არ წაიღებდაო, ძმა. ეს 1.13.7 რა. ე, არა, არა, ჩანგალს არტილერიისკენ არ წაიღებდაო. ხო ვინ არის თვითონ ეგ ამბობ. აუ, კაი რა. პიროვნება. ნანუკა ჟორჟოლია. ნანუკა ჟორჟოლია. ლალი მოროშკინა. ემასე. ა ლალი მოროშკინაზე ამბობ შანგალს არტილერიისკენ არ წაიღებდა. აუ, ჩანგ დაჭა. და მოვიგე. პირველი რაუნდი სრულდება გოგოების წარმატებით, ყოჩახ, მართლა ყოჩახ. ამას თუ გამოიცნობდით, თორ რომელიმე არ მეგონა, იმიტომ რომ ლალი ანუ მოროშკინა გამო. ეს უფრო ყვითელი პრესა იყო ეხლა. ვიდრე ის. გოგოები ანადგურებენ ბიჭებს 8 მარტს და პირველი რაუნდი მოიგეს. გამოვიცანი და ისიც გივის. არასდროს არ მომიგია რაუნდი თო რა პონტი. ის როგორი ასოციაცია. ჩემს კუთვნილ გადაცემაში ერთი რაუნდი არ შეიძლება რომ მოვიგო ძმაო. ჯერ არ მოგიგია. 3 2 1 გამოვიშ დავაი. ეს შემდეგი. ეს როგორ აუხსნა, არ ვიცი რა. ა, ის ბიჭო, ძალიან ისე რომ უნდა გატეხო რა, რაღაცა. ბოსტონის ფილიალი? არა ბოსტონის ფილიალი, ბიჭო, ის რომ უნდა გატეხო. არა, რა უნდა გატეხო. სული მეცა და ეხა მივხვდი რა. რა ძეხუსული აქვს მე არა, ეს რომ უნდა დაჭყლიტო შეჩევა რაღაცა, აი. საჭლეთი, ნივრის საჭლეთი. ხო, ეგა. ხო, აზე ხატო. ხელი არ ჩაყამა. რა არის? ის ნიანგი ხო არ არის რეკლამაში? ბიჭო, ის რო არის, რო გთხოვენ ანალიზებს და მერე რო უნდა ჩაასხა ამაში და მიიტანო, რაში რა უნდა ჩაასხა? ქვია ბიჭო, ყოლოფი რაღაც. ა მე ძეხუსუნი გზენი ღმერთი. ბიჭო, მე გააგზენე შეჩემა. ის არის რო უნდა ჩა იმას აქნა. აუ რა არ ვიცი რა ქვია, რაღაცა კაფსულასავით ის როა. ვიცი ხო, შეჩემა. შემდეგი, ხო, კი ჩაგვითვალეთ. ბატონო, კი თავიდანვე გითვლიდით ეგ მაგას. ჩართე აი ისე. აა, всё. ხმის საპარსი? ხო. მომე მალე. აა, არაფერი რო არ გვაქვს არასდროს შიგნით შეჩემა. საფულე. აუ იცი ან ამას ხმა. ე ანუ ტიპა. როგორ დაგვაჯერა? რა? აა, რო უნდა გავახვილოთ და ფოლდა? არა, სიგარეტი არა და რა უნდა გავახვიოთ ჩეჩემა ესე ქაღალდში ჩეჩემა. მოსაწევი მოიტანა მაგამ? არა ბიჭო, რა მოსაწევი. სიგარეტია, ოღონდ უნდა გავახვიოთ ჩვენ თვითონ. აა ეს ბიჭო, სტუპედი ხარ? კი ესა რომ უნდა გავახვიოთ? თუთუნი? ჩეჩემა, ხო. გენაცვალე ბეიბ. აა, სარეცხს რო დავკიდებთ. სარეცხის საკიდე. რა ქვია? ვეშოლკა რა. არა, გარეცხს სარეცხს. შპილკა, შპილკები რომ მივიპარე? ხო. ეხა იმათ მისებს მიგვაცდი ძმა. ეს რა არის? რა მე არ უნდა შევეხო, ხო? აა, ჭურჭელს ვეცხავ და არ შორდება და ამას ვიყენებ. 5 წავიდა. აი ძალიან მწარე. ხო, ეგ ხო არის. ფოლგა არ არის. ის არის, რა ქვია, საწმენდი როგორც რკინის ისინი ხო, რო ხო, აქვს, რა. ხო, გუბკა ბობი. ეგ არის, всё, დრო გავიდა. ბიჭებმა, 2 წუთში და 13 წამში შეძლეს გამოიცნოთ 6 ნივთი. რაც ძალიან კარგია. 7, ხო, 7. საფულე? ძმა, საფულე. 7, საფულე რო გაიქანე ეგრე. სად არის ბიჭო? რაც წარმატებაა და მე მგონი რეკორდიც არა, რეკორდი არ არის. იმიტომ არა, რომ მას რეკორდია, ხო რომ ძმა. 10 ნივთი გამოიცნო. გამოიცნობდნენ, ჯიჯმა, ხედავდნენ. გამოიწვევს ბარათება. ხო, 9 მაშინ. და მაინც არ არის რეკორდი. ჩვენ რო არა. სანამ გოგოლზე გადავალ, მანამდე შეგახსენებთ, რომ თიკამ დადო ვიდეო, რომელიც მილიონზე თუ ავა, ფერარი თიკა ტავებს. და ჩვენ შეგვჭირდა რომ დაგასიგნალებინოთო და ფოტოს გადაგაღებინებთო კაკმენილი. ამიტომ ამ ვიდეოდან გადავდივართ ჩვენი ყველა. 700-ვე მაყურებელი გადავიდეს და 700-მა კაცმა ესე რომ გააკეთოს 20 ჯერ, აი ესე სკროლ შემოსკროლს. მაგას ვერ გამოთვლი ეხა შენ მაგას ყველა იმ. ბიჭო, ეს 140 ნახვა იქნება მინიმუმ. უკაცრავად. თიკა, ძალიან მინდა რომ შენ ფერარი თიკა ტავო. კი. მაინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ ეგ ჩვენ არაფერს არ მოგცემს, მაინც ძალიან გვინდა რომ ფერარი თიკა ტავო. მე რო თითები ვუსვიდავ სულ. რისთვისაც არის. არა, ეგ იყო რომელი? ეგ მაინტერესებს. აი რაღა გაეწყობა აცი, რა მნიშვნელობა აქვს? აი, მე წეგან გავხსენი. სულ ახალი. ჩვენი სპონსორია საქართველოს უნივერსიტეტი და გვაძლევს საშუალებას რომ ვაკეთოთ ესეთი კარგი საქმე. ტორტები უყიდოთ ჩვენს სტუმრებს, ვისაც დაბადების დღე აქვს. ესე გამოიცნო ნივთები და ასე შემდეგ. საქართველოს უნივერსიტეტი ყველაზე მაღალი უნივერსიტეტია. რა თქვენ თუ დააგვიანებთ ჩაწერაზე მოსვლას, ჩვენ მაინც დაგვხვდებით ტორტებს და კი. ვადასტურებ. გოგოები, მზად ხართ? კი. რომელი ახსნის? რავი, ჩემ სულ ერთია. მოდი მე ავხსნი. აი, ამით ხელი არ გაიწია. ეს აუ, რაზე უნდა გავჭრახენი? არ შეეშინდეს ბიჭო. მზად ვართ. გავიდა. 3 2 1. ეს რა არის? აუ. აუ. გოგო, ეგ ის რა არის? აა, ის რო არის, რო ეწევი. ის რო არის? არა? აი ელექტრო რო არის რა. აი, კუსი, ელექტროსიგარეტი. ხო, რაღაც. ხო, ხო, ნუ ხო. ჩაეთვალო, რატომაც არა. ჰუმანურები. ეს არის რო შეაერთო შტეკერში. თავი? კი. შტეპცელში რო შეერთო. აა ე ბიჭო, ეხა გათანაბრდა, გათანაბრდა. ჩემი სქილებით იმაშვება, ხო? აი არა უშავს შეიძლება. ეს არის რა არის ამაში? ის რო ყრია რა, ერთჯერადები ყავაში უნდა ჩაყარო. შაქარი? კი. რა არის ეს? ჩვენ რატო არ მოგვეცი? ეცე რა, აა გეტყვი. ეს არის წყლის ჩასასხმელი, რო დადიან მორბენალები და რაღაცა სვავი. ბოთლი. შუშის ბოთლი? აუ. არა, არა, არა. ძალიან მარტივად გამოძვერი. ხო, ჭიგი დარბიან ხოლმე. ვიდრე რა დაბიდარბია ბიჭო. ბოთლი არის ეს. ბოთლი აბა რა უნდა ვთქვათ? ბოცა? ხო, 20 ლიტრიანი. და შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგი რა. კაი, შემდეგი. შუშის 20 ლიტრიანი. აა, რო ჭრი. დანა, მაკრატელი. კი. მაგას. ეს რა არის? მასკა. რომ დაიდო. ეგ აღარ ეცვლება, აღარ ჯარიმა, ჯარიმა, ეს არ იცვლება. მასკა არა. მასკავს პირდაპირ. სახის გამოგასახებელი მიღა. აა, ნახე, მაგდა მოსვინე. და რა უნდა დაწერო? მარკერი. არა, არა, არა. კი, როგორ არის? კაი, ხო. სტეპლერი. კი, ო, ეხა ეს რა არის კაცო? აა. რაღაცა არის, შემდეგი. ეს არის სახეზე რომ უნდა დაიდო. ხო. აუ, მე გრევაზე გადავიდა უკვე მიეცით რამე ახლა. სხვა მიერ. აი აღარ ამაზე, არის. ნახე ეს გამოიცანი აი რა. ეს მიერ. შეხედე, ანუ კარჩე, ანუ ამაში მოჭველი რაღაცას 100 შეიკერი? ხო! ერთი წუთი. ეს არის რა. აპა პა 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 ვეღარ თუ მოეფერე და თუ იმან არა, შეიძლება. არა, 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 ეგ უკვე მეც ეს არ ვთქვი. აუ, ჩემო ძმაო რა, ჩემო ძმაო, ერთ წამით ჯერ ერთი დრო მოიწო რა. თერმოსი. მაგას ადამიანურ ენაზე. მაგრამ მე ხა რამდენი იქ გამოიცანით, რამოდენიმეს გავაბასილებ ეხლა. 1 2 3 4. ეს ვერ გამოვიცი. ეს კი, ეს გამოვიცანი. 7 7-ია. ხო და გავყოფ, всё, გაგიხო, გავყოფ, ხო. ქალები ვარ და ძლიერები ვარ. ხო. მეორე რაუნდში მეგობრობამ გაიმარჯვა მეგობრობას არ გაუმარჯვია ფრედ დასრულდა. და დასრულდა ფრედ. ფულები არის შემდეგნაირი. 2-ით 1. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია საქართველოს უნივერსიტეტი. და ძალიან ბევრი ფული გვჭირდება რომ ეხლა რაღაცები ვიყიდოთ თავიდან. მეგობრებო, შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორია საქართველოს უნივერსიტეტი. გადასტურეთ. ყველაზე მაგარი კერძო უნივერსიტეტი მსოფლიოში. კი ბატონო. ამიერკავკასიაში. ხო. დროა გადავიდეთ მესამე რაუნდზე, სადაც მოთამაშეებს მოუწევთ სხვადასხვა თემიდან კითხვებზე პასუხის გაცემა. მზად ხართ? მზად ვართ. კი. ჩვენ ვირჩევთ თემას. მე მოგიმზადეთ შემდეგი თემები. ლოგიკა, კინემატოგრაფია, ცხოველთა სამყარო, გეოგრაფია, ანდაზები, მსოფლიო ხალხთა ცეკვები. როგორ მოგწონთ თემები? იდეალური თემებია, კი შეჩერებული. ბატონო. ჩვენ ვირჩევთ. რა თემას ირჩევთ? ანდაზები. ანდაზებს ვირჩევთ, რა თქმა უნდა, ვერ მატყობ რო ანდაზებს. მოემზადეთ. დასწრებაზეა. უნდა მოვიმზადოთ. ვინ გამოიწვია ის, რაც მოუვიდა დავითს? აუ, თითები მოხვა. რაც მოგივა დავითაო, ჩვენ ვიყავით. მე არ გთხოვთ რომ ანდაზა თქვათ, კითხვაზე გამეცეთ პასუხი. ვინ გამოიწვია ის, რაც მოუვიდა დავითს? დავითი ვინ არის? დავითი არ არსებობს, დაბა. დავა. დავითი. ეხა არ თქვა რომ ეგ არის ცოდი ჩემი. ეს არ არის, დავითი არ არის, მანდა დავა. რაც რა დაობში ჩემო. იმენა today years old ხარ თო. არა, ეგრე არა. როგორ არის? რა რაც მოგივა დავითავ, დავითს რაც მოვა, ყველაფერი თავისი ბრავი და ანუ მაგას ნიშნავს. დავით ხო, მაგრამ დავითი, პიროვნება დავითი კი არ იგულისხმება შეჩემა. შიც მაგას. რა მაგაზეზე კი არა ეგრეა შეჩემო. მართლა ასე თუ იყო, არ ვიცოდი და რა თქმა უნდა ბიჭო, შეიტანოთ, იმიტომ რომ მაგანდაზი და ხო? ერთი. ერთი ვის ანგარიში თუ. ჩამოვთვალო? ლოგიკა, კინემატოგრაფია, ცხოველთა სამყარო, გეოგრაფია. აი, დავალი. რომელი ცხოველია ცხოველთა მეფე? ლომი. არა, არასწორი პასუხია. გაგზავნე. რომელი ცხოველია ცხოველთა მეფე? ლომი, რა თქმა უნდა, ცხადია. მაგრამ მე ამ კითხვაში გეკითხებით, რა ქვია სპილოს შვილს? სპლიყვი. ორი ცნობილი. რა ვიცი. აი, სიჩქარე ყოველთვის კი, დამოუკიდებელი. ყოველთვის სახალხო ცეკვები ძმაო, ჩემი საყვარელი სფეროა. მსოფლიო ხალხთა ცეკვები. ხო, თქვენ ირჩევთ მსოფლიო ხალხთა რა თქმა უნდა რომ მსოფლიო ხალხთა ცეკვებს ვირჩევ. კი ბატონო. ლეგენდის თანახმად, როცა მათ ცეკვას უკრძალავდნენ, ფანჯრიდან მხოლოდ ზედა ტანი ჩანდა და ასე აჩვენებდნენ, თითქოს უბრალოდ იდგნენ. რომელ ცეკვაზეა ეს ლეგენდა? აუ, ვიცი. ბიჭო, რა ქვია, რივერდანს ხო არ არის რაღა ფეხებით ხო იცეკვა მაგ პონჩი. ასახელებ? ხო, აბა რა უშვები. კურიცა. არასწორია. აბა რაღაციდან. არა, ანუ კი ვიცი, მაგრამ თამამად. არასწორი პასუხი არ ჩაეთქვათ. არა, არ ჩაეთქვათ, იმასაც არასწორი. არა. ხო, შაფლი. ირლანდიური სტეპ დენსი, აი ფეხებს აუ. მე რა ვთქვი, ძმობას გაფიქსებ, ხო? არა, მე რა ვთქვი ბატონო წამყვანო. შენ თქვი რივერ შენ რაღაცა. რივერდენსი თქვი. რივერ დენსი და რივერდენსი ჯერ ზახვარი ცეკვა? რა რივერდენსი? ვერც ერთმა ქულა ვერ აიღო. გადავდივართ შემდეგ კითხვაზე. გოგონები ირჩევენ თემას. კინემატოგრაფია. ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი კითხვა. დასვი ძალიან. კომედიურ ფილმში დროის ჯაკუზი პერსონაჟები მოხვდებიან 90-იან წლებში. ამაში დასარწმუნებლად ერთ-ერთი მათგანი ეკითხება გამვლელს. რა ფერისაა X-ი? X-ით არის ვიღაც პიროვნება დაფარული. აა, მაიკლ ამერიკის ჯექსონი. პრეზიდენტი. მაიკლ ჯექსონი. მაიკლ ჯექსონს ვაფიქსირებ. მაიკლ ჯექსონს ვაფიქსირებ. მაიკლ ჯექსონს ვაფიქსირებ. რომელს აფიქსირებ? მაიკლ მაიკლ ჯექსონს. კარგად დაფიქსირეთ. მაიკ ჯექსონი. კარგად დაფიქსირეთ. დავფიქრდით და მაიკ ჯექსონი. სწორია. აბა რა, დემ. თავარია ლაკეთში არ მოხვდი. ბეიბი ხარ იმენა, ჩემი ბეიბი ხარ. კინემატოგრაფიას ვირჩევთ ისევ სწრაფად. კინემატოგრაფია ისევ სწრაფად. X-ი ლათინური სიტყვიდან მოდის, რომელიც მწკრივს რიგს ნიშნავს და არის კინემატოგრაფიული ან ტელეპროდუქციის ფორმატი, რომელიც შედგება ცალკეული ეპიზოდებისგან, მათ აერთიანებთ საერთო სიუჟეტი, პერსონაჟები და თემატიკა. სერიალი. სწორია. ხო გითხარი, ძალიან მარტივად. ანუ ძალიან რთულად მიგიხართ, ეს არა? არის 30 ლარი რო იცოდი. გენია მე უნდა მეთქვა სიმარტივეშია. სცენარი. ცხოველთა სამყარო იყოს. ცხოველთა სამყაროზე ეგრევე დავაჭიროთ. ოღონდ ანუ ხო, ეგრევე დააჭირეთ წეღანას და არა, დავაჭიროთ. ლომის ხახაში აღმოჩნდა. რომელი ცხოველი კლავს წელიწადში ყველაზე მეტ ადამიანს მსოფლიოში? ეს არ არის ლომი, ზვიგენია გველი. ნიანგი. და თქვენ დაასწარეთ. თქვენ დაასწარეთ, ხო. არა, თქვენ ეს არ არის რომელი არ არისო? ლომი, ზვიგენია გველი. ნიანგი. არასწორი. ხო და ჩვენ ვაიმე რა სტუპედი ვარ! აი რომელი არისო ლომი? ლომი, ზვიგენი ან გველი. ცხოველებში ითვლება ყველაფერი საერთოდ. ო, აუ რა დებილი ვარ. ლომი, შენ გონია ზვიგენი და გველი გამოიცნობენ არის. ეხლა? ვერ გამოიცნობენ მაგაში. გამოიცნობენ, მე ვხარი ნიანგით ხო. ნიანგი, მაგრამ არ არის სწორი. აი იმას რა ვხარ. კაი, ლომი, ზვიანგი. ლომი ზვიანგი, ხმელთაშუა ანუ ზღვა. ლომი ზვიგენი და ბრეიკდანსი და გველი არ ითვლება და ნიანგიც არ არის. არა. აუ რა სტუპედი ვარ, ჩემი არა და იმ მეინ ქარაქტერი ვარ. ე! აშკარად უკარნავ ხა ძმაო კამერებმა დააფიქსირეს. ღორი თქვი. ხო, ღორი თქვა. არის ღორი. არა სწორია. კოღო! კოღო! კოღო როგორ არა, კოღო. აი, კოღო. კოღო ადამიანებს ხო? კოღო კოღო მალარიას წელიწადში 700,000-მდე ადამიანს. კოღო არის მალარიის გადამტანი. და ეს არ მეორდება არც ერთ აირჩიეთ თემა. ლოგიკა, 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 დავაი, ლოგიკა. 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 რა ქვია ქალს, რომელმაც ყოველთვის იცის სად არის მისი ქმარი? მე დავაჭირე! მე დავაჭირე! არა, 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 მაგრამ არა, არა, არა. მე დავაჭირე. მარტივად აი, ამის. ისე ლოგიკას ვირჩევ. ძალიან კარგი. მაგდა შენი ჩატარდა. დაასახელეთ ის, ბატონო. რაც არის შენი, მაგრამ სხვები უფრო ხშირად იყენებენ. გაგეჭირა. ტელეფონში მიყურებ თუ საიდან იცი? მოდი მე ჩამოწევ. ემას. 4-3! ლოგიკა. აი ლოგიკა ჩაურთეთ რა ლოგიკა რა. ხალხთაც ეკვევიდა. ლოგიკა ჩაურთეთ. ხალხთაც არასდროს აღარ ამბობ. აი. ლოგიკა, კარგად ბიჭო, ნუ მომისმინეთ. მაჭერ. ეჭვა იქნებ ვიცი. ვერ ვადე. ნახე, აგებენ და მომისმინეთ. ჭიქაში მოთავსებულია სითხე, რომელიც ყოველ ერთ წამში ორმაგდება. რამდენი წამი დაჭირდება ჭიქის ბოლომდე შევსებას, თუ ნახევრამდე გავსებას დაჭირდა 5 წამი. ეხა ეს ხომ მე დავაჭირე. თუ ნახევრამდე გავსებას 5 წამი დაჭირდა და ყოველ ერთ წამში ორმაგდება, ეს იმას ნიშნავს, რომ 6 წამი საჭირო რომ შეიცნოს ჭიქა. გენიოსია ეს ბავშვი. და ჭიქას დაიცვა. გენიოსია. დამითვალეთ ჩა-ჩა-ჩას ორი თვლიდან რომელიმე ზუსტად. ბიჭებმა აი მე დაგასწრეს. დაითვალე. როგორ 1 2 3 დამითვალეთ ჩა-ჩა-ჩას ორი თვლიდან რომელიმე ზუსტად. 1 2 ჩა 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 3 კარგად. ჩა. ერთი წუთი, დააფიქსირე პასუხი. 1 2 ჩა ჩა ჩა. სწორი. მე მგონი გავიმარჯვეთ თო. აი, გეოგრაფია. გეოგრაფია გავუშვი გეოგრაფია კი. მიდი მაგდა ეხა შეგეჭიროს ხელი თუ რამე. ევროპის ქვეყნებიდან სტატისტიკურად სად ცხოვრობს ყველაზე მეტი ქართველი? აი, მეგრელები? გასწრე. სწორია. სწორია. საბერძნეთი, ეგეც სწორია. რა გავაკეთო აი. მე მინდა რომ უვიცი გამოვშლე კამერებთან, მაგრამ ვერ არ გამოვიდა. რა პოჩი გვასწრე? ზეგანათლებული ადამიანი. აუ, წიაღ აი. მოხიტული. მეგობრებო, ორთაბრძოლის მესამე ეპიზოდი დასრულებულია ბიჭების გამარჯვებით. მე უფრო გახარებული ვიქნებოდი რომ გოგოებს გაემარჯვათ, მაგრამ გაიმარჯვეს ბიჭებმა და ვულოცავ. ძალიან კარგად. გამოიწერეთ იგინის არ. აა, იგინის. ამგენი რო თქვა, ამგენის თავიდან რო გავაკეთო და ამგენი რო თქვა. გამოიწერეთ ამგენის არხი. გენაც ვარ. ბრავო. თქვენ ძალიან გაგიმადლობთ, რომ ჩემი უარი. გასვლაკია.